მეუნებიათ აგიყვანთ აგიყვანთ არავიღეთ მანამდე პაიკა სანამ სულ ვართ 8 კაცი 10 კაცი დავთ გუშინ წაიყვანეს პროსტა შემოიღეთ კაცი და გაგვიშვებენ სანამ უზონაში არ გაგვიშვებენ ჩვენი მოთხოვნა არის ეგეთად ეგეთ არ მოხდეთ ჩვენ შიმშილის გვეკუთვნის პერკულიოდა და რამდენი კაცი ხართ აქ 4 ვართ გვერდზე 4 კაცი და იქ არის 2 კაცი 10 კაცი წაიყვანეს დავშით ამდენ არი გაუსწრელი სპინოვები კიდევ ერთხელ გიგონ გაგამკურნალიზე რომ იყო მაგის ინტერესებიდან გამომდინარე 6 წელიას რომ გზევარ ნახევარი ჯამთელობა წამართვის მეორე ტუბიკი მაგ ბავშვებიდან რომ გზევარ არ გუშვებენ ტუბზონაში აქ ხვარ გამოკეტილი იმიტომ რომ არ უნდა გაგამკურნალიზე რომ წასულიყავ თორე ესენი კიდე არაფერს შუაში არ არის მაგათი მიმითებებით რომ არ უნდა ტუბზონაში გაშვება ჰაერზე ტუბიკის პირველი სამალი არის სკვება და ჰაერი რომ მოირჩნო ტუბერკულიოზი სროკები ძალიან დაგვიმატეს სროკები ტელეფონები ჩაგვიდეს იმიტომ გამოგიშვეს ტუბზონიდან ტრადიციებს 7 წელი დაიმატეს აზროვნების გულით რომ გასხოვებლად რომ აზროვნებ. როგორც დაგვიმტკიცეს, იყო წამება აღიარენ, საპროცესო გაგიკეთებთ, 7 წელი დაიმატეს, 21 წელისა ვარ, 6 წელია ვზივარო. გვაწამებდნენ რაო კიდე და კიდე აღმოაჩინეს და რა სიტუაციაში ვიყოფებოდი. გაუსაზრის პიროები, ეხლა ამ ეტაპზე რაც მოთხოვნილება გვაქვს, დაგუშვან ტუბერკულიოზა დაწესებულება ზონაში. მანამდე არ მოხსნით სიმშიც რომ გაიგოთ ყველამ და გაიგოს ხალხმა. აქ არის ის არა რომ ტუბერკულიოზის და ისე პალატები არის, რა ქრაის ჯერა ის პალატაა ეს. აქ ბეტონში და იმაში როგორ უნდა 10 წუთი აბანოში რომ გაგიყვა ტუბერკულიოზიას როგორ უნდა მოირჩიო ფუფი. რაცა ნატურებაში ხარ შეშიში. რამდენი ხანია რა ნატურებულ წყალში. ჩვენ ახლა 2 დღეა საჭმელს არ ვიღებ. ახლა გაუშვეს კი აქ ახლა გერა ვიცა დარჩა აქ უალეს მოალეო შემსრულებელმა. ვითხრა რაღაცას ყურადღებით არის 10 კაცი ნაწილი გაუშვეს ისიც რისი მიხედვით არჩიეს. ნახევარი გაუშვეს ნახევარი დაგტოვეს. სად გაუშვეს? ტუბერკულიოზის ზონაში მაგრამ ეგეც არ უთითი ჩაიყვანეს თუ არა. კი წაიყვანეს ღამე. მეუნებიათ თქვენს გაგიშვებთ. ის შეგვიძლია დილისას ეტაპობრივად გუშინ გავჭერთ გუშინ დაგვარეკინეს საჭმელს. უთხარით, უთხარით თქვენებს რომ მიდიხართ ტუბზონაშიო. გათქმეულეს რომ ოჯახის წევრებზე ტუბზონაში მივყევართ, აღარ გაგუშვის ვერ. გარანტიას და ვერ გაძლევენ ექიმები ისეთ რამეზე გაწერენ საბუთებს, თუ მოყვნები პასუხისგებლები არ არის. ისეთი წამლის გვალეურები, რომელიც პურალობიდან ამოღებულია ხალხო საერთოდ. არსად მაგით არ აკურალებს, მაგწამლებს. და გვამკურალებენ 20 კაკალს ამაში მოხსენით დღეში. ნერვს იკეთებენ პარაშუტს და თან მე ვიცით იმას გიშვება ფიშავ შეფიცავლები აქვს თერჯამთულებას გიგო სანამ არ ვიტამინებს გაძლევენ არ წვება გაქვს არც აერიგა შესაბამისი პირობები რომ მიიღო იქ წვება ყველაფერი აერიგინა რომ წავლებს როდალი არანაირი პირობები ხოცავენ ესე როგორც პლენებს და როგორც წვეებს ეკიპს ვითხოვდით 5 თვეს მე მაგალითად ეკიპს ვითხო 5 თვეს მორიგეს აი ამას რამდენჯერ მიტყია სიჟანი მიგერო რატო რა რა აი ამ მორიგეს ბევრჯერ მიტყია რომ რა გაწუხა ფილტრების ამბა და არ მოდის ეკიმი არა წვეებს ხუთი თვე ვიტყვა ეგრე და უნდა დაუძახ მორიგე უთრა ეკიმთან ჩამიწერე და რა ვიცი არ მინახია გამარჯობათ, ერთად დაგვეცეთ. თქვენ ეს ვალთნას მოყოლა გამარჯობათ. ეს მადაცალობა იყოს. უცნობესობა არ უძახ. უცნობესობა ვერა ვერ მოვიდა დღეს. დიდი მადლობა. დაიხარე და გაგაძლიერებული. დაიხარე. დაიხარე. ფორმი არ გინოს აქ ინფორმაცია საერთოდ არ აქვს. რადიო არ აქვს. რადიო არ აქვს. ეს გითხრეს უკვე და შემოდის არაფერი ვაკუმში ვარ საერთოდ. გაზეთი გაზეთი არ არის შემოდის რა გაზეთში რამე წავიგე. რამდენი ხანია უბრალოდ ჟურნალები შემოდის რაღაცა. გაზეთი არ არის.
არანაირი არც არი არანაირი პრესა არ შემოდის საერთ ვაკუუმში ვართ რა იმ ფაზაში გაზეთები რა ჩვეულებრივი რეზონანსი ანუ კვირის პალეტ არც ერთი გაზეთი არ შემოდის ყველაფერი დაკეთდა რადიო არა გვაქვს 4 თვეა ვეხოცებით 5 თვეა რა თითქოს რადიო არა გვაქვს ინფორმაცია საერთოდ აი სრული ვაკუუმია რა სრული ვაკუუმი და არ ვიცი ხო ცოტა რაღაცა რო წაგიკითხავს კაცო ცოტა რაღაცა რო იცი ხო წერაკითხვა არ იცი სამყარონაზე თუ დაქცინის დიახ ხო ირონიები თავიდან მოლო ვიყო თუ იმას დაინტერესებს რა ამაზე შემიძლია კიდევაც უთხრა ვინ იყო და რა იყო ეს ვისაც ვინს დააკავეს ვისაც ითხოვენ კიდე დაკავებას ეს ყველაფერი მიიღა პროკურატურიდან დაწყებული ვინც იყო ან ეს იუსტიციის მინისტრი მაგის სახელიდან დაწყებული მოყოლებული ყველა მაღალჩინოსნების პირადი დავალებებით იყო ეს ყველაფერი გადასწრები და ყველა პოზიტივმა პატიმარმა იციან საათითაოდ მოდიოდა მაღალჩინოსნები ხდებოდნენ აი ზუმები მოდიოდა არ არსებული განაშაულები ეღიარებინათ ამ ხალხ და ნუ რა მეთოდებით ხდებოდა ეს უკვე ყველამ კარგად ის. ჩვენთან ერთად მოდიოდა ცარციძე რა გამომძიებელი პროკურატურის ხრიდან. და მოქონდა ეს აბუთები რა დადებული ფაქტები რომ შეიძლება დაარიშე ჩემი ცოლი და ჩემი სიმამრი. რო ჩემი არას თქმის შემთხვევაში დაკავებული იყო და ჩემი ცოლი და ჩემი ოჯახის წევრი. თუ მე არ მოვაწვდი ამ ხმელობას. ბატონო ცარციძე გეუბნებოდა პროკურორი ჯანგვიდაძე ბატონო ქენის სახელი და მე გიავასაძე პროკურორი ჯანგვიდაძე აგრეთვე რომელიც იყო პოლიტპატიმრებთან მოსული და ეუბნებოდა საპროცესოზე მოაწერეთ ხელი და მოგცემთ 3 წელს თუ არა და 10 წელს აი ეს ემოქრებოდა პოლიტპატიმრებს დიდი მადლობა